არის ჩვენი უფალი ღმერთი და დღევანდელი დღეს უფალმა თავის განსაიდებლად შექმნა და მოდი ყოველი ჩვენთაგანი ვიყოთ მადლიერნი კვლავ დღეს ღმერთის წინაშე და განვაიდოთ უფალი. ვიესალმები ყველა აქ მყოფ ადამიანს, ყველა ვინც პირდაპირ ეთერში გვიყურებს. შენს გვერდით მჯდომ ადამიანს უთხარი, კარგი გადაწყვეტილება მიიღე დღეს, რომ ხარ ამ ადგილზე. ჰალელუია. და იმასე კარგი ადგილი სად უნდა იყოს, სადაც ღმერთის შვილები არიან. სადაც უფლის შვილებს აქვთ საშუალება მოზიარეობაში იყვნენ, ურთიერთობაში იყვნენ. სადაც უფლის შვილებს აქვთ საშუალება გულები განაწყონ უზენაესი ღმერთის წინაშე და თავიანთი ცხოვრებისთვის მიიღონ პასუხი, გამხნევება, გაძლიერება. აქ ომის ადგილია, სადაც ცოცხალი ღმერთი მოქმედებს შემოძვრფასება. რა თქმა უნდა, ცოცხალი ღმერთი არ მოქმედებს რაღაც კონკრეტულ ადგილზე, ის ყველგან არის. მაგრამ დღეს, იმიტომ ამბობ აქ დღეს, რომ დღეს ავარ ჩვენ ერთად აქ ამ ადგილზე, ღმერთს დიდება. ღმერთი იყო შენთან გუშინას, გუშინწინას, მთელი კვირის განმავლობაში და ღმერთი დღესაც ჩვენ შორის არის. უფალს ღმერთს დიდება და მადლობა ამ ყველაფრისთვის და დე უფალმა ღმერთმა წარმართოს ჩვენი გულები, ჩვენი აზრები, ჩვენი გონება, ჩვენ ცხოვრება გვაქვს კიდევ გასავლელი, შემოძვრფასება. და გონიერი ადამიანი ვინც არის, მე მგონი, როცა ამ ცხოვრებას უყურებს და ყოველდღიურ მოვლენებს თვალს ადევნებს, ალბათ ხვდებით, რომ უკეთესი ქვეყნიერებაზე აღარაფერი აღარ იქნება. ალბათ ხვდებით, ძვირფასებო, სანამ უფალი გამოჩნდება, ქვეყნიერებაზე აღარ იქნება ის, რასაც ვეძახით ჩვენ იდეალურ მშვიდობას, აღორძინებას, კარგ ცხოვრებას. რადგან ყველაფერი დღითი დღე იქითკენ მიდის, რომ ადამიანთა გულები უფრო მეტად შეზრწუნებული არის, უფრო მეტად შეშინებული არის. რა იქნება ხვალ, რომელი პანდემია დაგვატყდება თავს, კიდევ რა მოხდება მომავალში, კიდევ რა იქნება შემდეგში. და რაც არ უნდა იყოს ზურფასო ღმერთის ერო და ღმერთის შვილებო, რაც არ უნდა იყოს მომავალში, ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, ვის ხელში ვარ ჩვენ დღეს. ჩვენ დღეს ღმერთის ხელში ვარ, დიდება უფალს ამისთვის. ჩვენი ცხოვრება და მომავალი ზურფასებო, ეს უფლის ხელში არის. ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს ხოლმე ბედი რას მიმზადებს და ბედი რა არის, რა უნდა გაგიმზადოს ბედმა. რა გადაწყვეტილებასაც შენ ღებულობ დღეს, ის ბედი გექნება ხვალ. ჩვენი ბედი უფლის ხელშია, იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უფლის ხელში ვიყოთ და ერთ დროს ჩვენ უფალს უთხარით, უფალო, შენ ახარ ჩემი წინამძღოლი, შენ ახარ ჩემი მეფე, შენ ახარ ჩემი ღმერთი და მინდა რომ გამოყვე ცხოვრების ბოლომდე. აი მაშინ გადაწყდა ჩვენი ბედი, შემოზრფასება. მაშინ გადაუწყვიტეთ ჩვენ ჩვენი მომავალი. მაშინ გადაუწყვიტეთ ჩვენ ჩვენი მუდმივობა, როცა იესოს ჩაობარეთ თავები და მე ამით ძალიან კმაყოფილი ვარ და მადლიერი ვარ უფლისა, რომ ეს გადაწყვეტილება მიმაღებინა 42 თუ 43 წლის წინ და ამით ვცხოვრობ მთელი შეგნებული ცხოვრება. ღმერთს დიდება და მადლობა. რა იქნება ხვალ? ჩემთვის რაც არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ვისი ამოუნებს, რომ ცუდად იცხოვრო, ვისი ამოუნებს, რომ პრობლემებში იცხოვრო, ვისი ამოუნებს, რომ არეულ ქვეყანაში იცხოვრო, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი, და რაც არ უნდა იყოს ხვალ, ერთი რამ ვიცი დღეს, რომ დღეს ღმერთის ხელში ვარ და ხვალაც ღმერთის ხელში ვიქნები. დღეს ღმერთი მისავს და ხვალაც ღმერთი დამისავს. რაც არ უნდა იყოს მომავალში, იესო ქრისტეს მოსვლამდე ჩვენ უფლის ხელში ვართ და როცა უფალი იესო გამოჩნდება და მისი მეფობა დამყარდება, ღმერთს დიდება და მადლობა, იქ რაც იქნება, ამასაც გველაპარაკება წმინდა წერილი. ამინ ღმერთის ერო. დღეს ჩვენ აი აქ ამ ადგილზე ვართ და ჩვენ უბრალოდ თუ კი კარგად დავფიქრდებით სულიერად, ჩვენ ვეხებით ჩვენს მომავალს დღესაც. ჩვენ დღეს ზიარება უნდა მივიღოთ, შემოზრფასება. იესო ქრისტე მოგცა ორი დადგენილება ეკლესიას. შეიძლება დადგენილებები ბევრი იყოს ეკლესიური და მე არ ვეხები, ზოგი კარგი, ზოგი ზედმეტი, ზოგი შეიძლება დრომოჭმული იყოს, მაგრამ იესო ქრისტემ რა დადგენილებებს მოგცა, ეს ყოველთვის აქტუალურია. ეს არის ნათლობა. ყველა მორწმული ადამიანი, ვინც კი ირწმუნებს უფალ იესო ქრისტეს და მიიღებს შეგნებულად მას, საკუთარ უფლად უნდა მოინათლოს, პირობა უნდა მისცეს ღმერთს და ქრისტეს მსოფლიო ეკლესიას შეუერთდეს. და მეორე დადგენილება, მორწმუნეს ყოველ დღე უნდა ახსოვდეს რა? ქრისტეს ტანჯვა და ქრისტეს სამება. და ამისთვის უფალმა უთხრა მოწაფეებს, როცა ჩაატარა მან პასექის დღესასწაულის ღამეს ზიარება, მოწაფეებს უთხრა: ამას მე თქვენ, რაც დაუდგინა
ამას ყოველთვის აკეთებდე თო ჩემს მოსაგონდრადოა. ამიტომ ყველა მორწმუნე, შემოძვრფასებო, ვინც იესო ქრისტე მიიღო საკუთარ უფლად, ის თავისი ცხოვრების განმავლობაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, უფლის წინაშე მავალი არის, მაგრამ ეკლესია დრო და დრო ერთად, როცა შეიკრიბება, ისინი ერთად იხსენებენ კიდევ იესო ქრისტეს მიერ გაღებულ ღვაწლს. ამინ. დღეს ეს დღე გვაქვს ჩვენ, ჩვენ ერთად შემოვიკრიბეთ. მე მიყვარს ხოლმე ამისი თქმა, უფალი რომ არ ყოფილიყო, აი ახლა რო უყურებ ამ დარბას, ხო? ჩემი ახლობელი თითქმის არავინ არ არის. ხორციელად გულისხმობ. Ну, შვილები გასაგები არის, მეუღლე გასაგებია, მაგრამ აი შეიძლება გასულიყო მთელი ცხოვრება და შეიძლება სადღაცას პურის რიგში შეხვედრილიყავით ერთმანეთს, როგორც უცხო ადამიანები. შეიძლება ზოგიერთი შემხვედრო და საწყავის რიგში იქ სადღაც მანქანაში საწყოს რო ასხავ, გვერდზე მანქანაში ასხავს ვიღაც სხვა კაცი და სხვა ადამიანი, ხო? შეიძლება ზურფასებო შემთხვევით გავლა გამოვლით, როგორც ყოველდღე ხვდებიან ადამიანები, შევხვედროთ კიდეც ერთმანეს, ან არ შევხვედროთ კიდეც. და გავიდოდო მთელი ცხოვრება. მაგრამ უყურეთ უფალმა რა გააკეთა. რომელსაც ჩვენ ხშირად არ ვაფასებთ ერთმანეთისთვის უცხო ადამიანები, რომლებმაც ერთი გადაწყვეტილება მივიღეთ ყველამ, რომ იესო არის ჩვენი უფალი, ჩვენ გაქვადა ღმერთმა თავის ოჯახად, ძმებად, დებად, შვილებად. ჰალელუია, ცოცხალ ღმერთს დიდება და დღეს ქრისტეს ოჯახში ვარ ჩვენ. ძველი ფასო ღმერთ ისერო. მოდი ამისთვის მივაგოთ ღმერთს ქებადიდების ხარჯზე. ჰალელუია. ჰალელუია. რამდენ რაღაცაზე გვაქვს ჩვენ დასაფიქრებელი ღრმად, რომ ჩავსდეთ უფლის მიერ გაკეთებულ საქმეებს. და თუნდაც აი ახლა რას თქვი, ყოველთვის რო გქონდეს გულში, ერთმანეს არ ვაწყენინებდით. ყოველთვის რომ გქონდეს გულში, ერთმანეს გაუფრთხილდებოდით, ერთმანეს ვაპატიებდით. გვეყვარებოდა ყველას ერთმანეთი, არ იქნებოდა ჩვენ შორის ზურფასება. ხო არის ხოლმე ადამიანები სადაც არიან, ეს პრობლემა ყველგან არის. მე წინა, გე წინა, ეს რატო მითხარი? ხო, იქ გული დაეჭრა ვიღაცას, იქ კიდე რაღაც მოხდა, ხო? Ну, სადაც ადამიანები არიან, ეს ბუნებრივია, ჩვენ კი არ გვიკვირს, მაგრამ ღმერთ ის არის, რომ ბოლომდე გაითვალისწინებდეს ამას. მაშინ, ჩემო ზურფასებო, ესეთი რაღაცები ჩვენს გულში არ ექნებოდა. მე მახსოვს, ცოტა თემას გადაუხვევ, მაგრამ ამ დღეებშიც გავიხსენე, რომ ერთ სურათს უყურებდი. ერთხელ მომივიდა ერთ ძმასთან, ჩვენი ძმა ალბერტი, რომელიც უფალთან არის. კარგი მეგობრები ვიყავით, მაგრამ ერთხელ მოგვივიდა კამათი. საქმეზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ქვეყნიური გასარჩევი საქმე არაფერი არ გქონია. ეკლესიაში ერთად დავდიოდით, მსახურობდით. ცოტა ერთმანეთს მივმართეთ უხეშად. თქვენ წარმოიდგინეთ, პარასკევს რო მივედით მსახურებაზე, ორივე მქადაგებელი ვიყავით. და როცა მსახურმა შემოგთავაზა სიტყვის თქმა, ვერც ერთმა ვერა ვთქვით სიტყვა. სანამ პარასკევს მივედი მსახურებაზე, ჩემთვის ვფიქრობდი, ახლა ვინ არის მართალი ჩვენ შორის. ჩემს გონებაში 5ჯერ თუ 9ჯერ გადავხარშე. საქმეს რო ვაკვირდებოდი, რამ გამოიწვია ეს კონფლიქტი, მართალი ვიყავი. მაგრამ ეს სიმართლე მე მოსვენებას არ მაძლევდა. ერთი რამე ვიცოდი, რომ გულში შემოვიდა ჩემი ძმის მიმართ რაღაც, რაც არ ამჩვეოდა. კიდევ გადავხარშე ჩემთვის საბოლოო დროსა მსახურებაზე მივდიოდი, მართალი ვარ. აი დღესაც რომ მკითხოთ, დღესაც მართალი ვარ. მაგრამ ეს მეშვებას არ მაძლევდა. როცა მივედით მსახურებას და მსახური ძმა გვეუბნება სიტყვა თქვიო, მითხრა, უარი უთხარი. გაუკვირდა, იმიტომ რომ სიტყვაზე უარი არ მითხვი არასდროს. ორივე მქადაგებლები ვიყავით. მიუტრიალდა მას, მას უთხრა სიტყვის თქმის თქვა, დაავალა, არც იმან არა თქვა. არა და არც იმას არ უთქვია უარი. ორივე ვიყავით ალესილები ლაპარაკში, სადაც დავდიოდით, სულ ლაპარაკობდით ყველგან. და გაუკვირდა, თვითონ თქვა სიტყვა მერე, აბა ჩვენ ქადაგებლები არა ვთქვით და რატო არა ვთქვი, სინდისი მასამართლებს. წმინდა წერილიდან მახსენდება, როცა მიხვალ და მსხვერპლს მოიტან შენ, გაიხსენი ამ დროს. თუ ვინმე მომდურებული ყავს, ნაწყენი ყავს, დატოვე შენი მსხვერპლი სამსხვერპლოსთან, წადი ჯერ შეურიგდი და მერე მოიტანე შენი მსხვერპლი. რა მაქადაგებდა იქ, როცა ვიცი, რომ ჩემს გულში ჩემი ძმის მიმართ რაღაცა წინაამდე გვა და კამათი მოგვივიდა. იგივე გადაწყვეტილება მიიღო მანაც. და როცა მსახურება დამთავრდა, მივედი და ვეუბნები, ძმაო, არ დავეძებ ჩვენ შორის ვინ არის მართალი და მტყუანი, მაპატიე, მე ვიყავი მტყუანი. შენ რა შუაში ხარო, მე ვიყავი მტყუანი, შენ მაპატიეო.
ჩავე ხუდე თერთმანეს და იცი რა იყო. იმის შემდეგაც მოგცულია კამათი. მე ჯიუტი ის პირდაპირი თავის ხასიათები ქონდა ორივეს, ხო? ორივე რქებიანი ვიყავით. კიდევ ჯახები ვართ ერთმანეს იმის მერეს და გვიკამათია, მაგრამ ისე რა, ყოველი კამათის მერე ისე ღიმილითა და კოსნითა და ხოვნით შორდებოდით ერთმანეს და პრობლემა არ ყოფილა ჩვენ შორის. ცოცხალ ღმერთს დიდება. რატომ იცით შემოძრფასება? ალბათ ქვეყნიერებაზე დავჭამდით ერთმანეთს. მაგრამ ქრისტეში ჩვენ ორივე მივხვდით იმას, რომ ქრისტეს შვილები ვართ ჩვენ, ძმები ვართ და ძმებმა რაღაცები ერთმანეთს უნდა დაუთმოთ. და ძმებმა ცხოვრებაში რაღაცა იქნება. სულ სხვადასხვა ხასიათის ადამიანები ვართ, რა არის აქ გასაკვირია რა. რაღაცა გვექნება, მაგრამ თავარი არ უნდა დავივიწყოთ, ვისი შვილები ვართ ჩვენ. ვისი სისხლით გამოსყიდულები ვართ და რაოდენ ძვირფასი არის ყოველი ჩვენთაგანი უფლისთვის, თუ ეს გვეხსონება ყოველთვის, კონფლიქტი დიდხანს არ გასტანს, მზე არ ჩავა ჩვენ გულის ხრომაში. ჩვენ ერთმანეთს ჩავი, არ გეტყვით ახლა კონფლიქტი არ გექნებათ მეთქი, ტყვილი იქნება ეხ ეს რომ გითხრათ. იმიტომ რომ ვიცი ახლა საკუთარი თავის ვიცი, ჩემ თავზე ვერ დავდებ, რომ არავისთან მექნება კონფლიქტი და ვერც თქვენზე ვერ დავდებ თავს, ხო? მაგრამ ერთი რამ ვიცი, სანამ ეს გვეხსონება, ყველაფერი კარგად გვექნება. ჩვენ გვექნება, შეიძლება პრობლემებიც იყოს, მაგრამ ჩვენ ერთმანეთისადმი პატიების უნარი გვექნება. ღმერთს დიდება და მადლობა. მადლობა უფალს, რომ ჩვენ ერთ ოჯახად ვქმნა და ამ ოჯახს გვითხრა, როცა შეიკრიბები თქვენ, როცა ამ პურს გატეხავთ, როცა ამ სასმის შესვავთ, გაიხსენეთ ჩემი სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდე. ღმერთს დიდება და მადლობა. ჰალელუია. და დღევანდელ დღეს მე მინდა რომ ზიარებაზე ვილაპარაკო. ამ თემაზე მე ვილაპარაკე გასულ წელს თუ არ ვცდები, მაგრამ მინდა რომ დღეს კიდევ შეგახსენოთ შემოზრფასობა, იმიტომ რომ დრო და დრო საჭირო არის ზიარებაზე შეიძლება სხვადასხვა ნაირად ვილაპარაკოთ, სხვადასხვა კუთხით შევხედოთ, მაგრამ ძირითადი მნიშვნელობა ზიარებისა მინდა დღევანდელ დღეს გადმოგცეთ, ჩვენი გულები შევამზადოთ კვლავ, ჩვენ მქონდა ამ დღეებში, არ ვიცი ვინ იმარხულეთ, ვინ არ იმარხულეთ, არ ვიცი, ლოცვები, მარხვები, ზიარების წინ ჩვენ გვაქვს ეს ტრადიცია, რომ ჩვენი გულები გავამზადოთ უფლისწინაშე და მივიღოთ შემდეგ ზიარება. და მინდა ვილაპარაკოთ ძვირფასებო, თუ საიდან მოდის ზიარების ფესვები. ეს არის ახალი აღთქმის ტრადიცია, მაგრამ ამ ახალი აღთქმის ტრადიციას ფესვები აქვს ძველ აღთქმაში. ფესვები აქვს ოდითგანვე ძვირფასებო ებრაელი ხალხის უხსოვარი, ანუ უძველესი ისტორიიდან. და ჩვენ ხედავთ, რომ ძველი აღთქმის პერიოდში ებრაელები აღნიშნავდნენ ძველ აღთქმისეულ პასექს. დღესაც აღნიშნავენ. პასექის დღესასწაული. ეს აღინიშნებოდა და აღინიშნება დღესაც ერთი და იგივე დროს ისრაელში. იესო ქრისტეს ზიარება როცა ჩაატარა და მისი ჯვარცმა აი ამ პერიოდებს დაემთხვა, როცა ებრაელი ხალხი დღესასწაულობდა პასექის დღესასწაულს და იესოც როგორც ებრაელთაგანი ხორციელად თავის მოწაფეებთან ერთად, როგორც მოძღვარი მიღებული იყო იჯდა იმ ვახშამზე, ისინი სუფრასთან იჯდნენ, იმიტომ რომ ძველი აღთქმის პერიოდში ებრაელებს ამ დღესასწაულის დროს ჰქონდათ ტრაპეზი. აი ამ ტრაპეზზე, ანუ მაგიდაზე, ყველა ნივთს თავისი დანიშნულება ჰქონდა. და იესო ქრისტეს ამ ტრადიციის ამბებ თავის მოწაფეებთან ერთად იჯდა და იხსენებდნენ იმ დღეს, როცა ღმერთმა ებრაელი ხალხი გამოიხსნა ეგვიპტიდან. ესეც გახსენების დღე იყო. როგორც ჩვენთვის არის დღეს გახსენების დღე, ზიარება, ასე ძველი აღთქმის პერიოდში და დღესაც ებრაელებისთვის პასექის დღესასწაული, ეს იყო რაღაცის გახსენება. ეს იყო გახსენება ებრაელი ხალხის ეგვიპტის მონობისაგან განთავისუფლების მოვლენების გახსენება. აი ამ ტრაპეზზე ზურფასებო სუფრაზე ყველაფერს თავის დანიშნულება ჰქონდა. ყველაფერს ზურფასებო რაც ძველ აღთქმაში იყო, წერია რომ ეს იყო აჩრდილი მომავლისა, რომელიც ახალ აღთქმაში უნდა გამოვლენილიყო ღმერთის სრული გეგმა. პასექის დღესასწაულზე დაკნული კრავი ეს სიმბოლირებდა იესო ქრისტეს, რომელიც ნახსენებია როგორც კრავი შეწირული მთელი ქვეყნიერებისთვის. სუფრაზე რომელზეც იჯდნენ სასმისები იყო და მესამე სასმისი მესიის სასმისი იყო. ისინი ელოდებოდნენ ებრაელი ხალხი და დღესაც ელოდებიან მესიას. თუ დააკვირდებით ერთ-ერთ სახარებაში, წერია რომ იესომ აიღო სასმისი, მადლობდა უფალს და აურიგა მოწაფეებს და მათ შესვეს, მხოლოდ ერთ მახარებელს უწერია. ხოლო შემდეგში წერია რომ იესომ ისევ აიღო რომელიღაც სასმისი და აურიგა და უთხრა, ეს ჩემი სისხლი არიო, ეს ჩემი ხორცია, ამას ახალ აღთქმაში გაძლევთო. პირველი სასმისი წესისამებრ იყო ხოლმე, როცა მადლობას შესწირავდნენ უფალს, იტყოდნენ სამადლობელს
მაგრამ შემდგომი, რასაც იესო მოკიდა ხელი ეს, როგორც ამბობენ კომენტატორები, ეს არის მესიის სასმისი, რომელიც აიღო და თქვა, ეს არის ჩემი სისხლი, რომელსაც გაძლევ თქვენ ახალ აღთქმაში. ღმერთს დიდება და მადლობა. Magram modi gavixsano chven chemozurpaseba chotaudeni visats mosmenili yarak imitor mosmenelebshi aris khol mekhshirad iseti adamianebi chov laparakopt khandakhanda gatula goak mosmenelebze romelsas biblia tsakitkhuli ak da khvdebian rasats laparakopt magram aris khol mekhandakhani mosmenelebshi iseti adamianebi visats araqs biblia tsakitkhuli da sheizba ragats epizodi mistvis utsxo iqos amiton zalian mokle tkventvis naslob istoria shegaxserebs zurpaseba tu saidan modioda zveli pasakis dghesasauli ეს არის ბიბლიაში წერია და წაიგითხეთ გამოსვლის წიგში, ჩამოძრფასებო ვისაც აკითხული არ აქვს ეს ისტორია. ეს არის ზურფასებო სათავეს იღებს იქიდან, რომ ებრაელი ხალხი მონობაში იყო ეგვიპტეში. როცა შიმშილობის პერიოდში იოსების დროს ებრაელები გადასახდნენ 70 სული ეგვიპტეში, გამრავლდნენ, გაძლიერდნენ და ფარაონმა ისინი დაიმონა, ეშინო და რომ ეს ხალხი გაძლიერდება, ჩემტრებს შეეკვრება და უსამართლოდ დაუწყო ჩაგვრა ებრაელ ხალხს. ხოლო ღმერთს აბრამისთვის ჰქონდა მცნებამისემული აღთქმა და უთხრა შენ შთამომავლობას გავამრავლებ მე. მაგრამ 400 წელი იქნებიან ისინი მონობაში და 400 წლის შემდეგ უფალმა უთხრა მე მათ მოვინახულებ, მე მათ გამოვიყვან და შევიყვან აი ამ აღთქმულ ქვეყანაში. 400 წელი გავიდა და დაიწყო აღთქმის ასრულება. საერთო ჯამში 430 წელი გავიდა ამ პროცესში, მაგრამ ღმერთმა აღასრულა თავისი აღთქმა და ებრაელი ხალხი დიდი სასწაულებით გამოიყვანა ეგვიპტიდან. ფარაონს არ უნდოდა რომ მისი ხელიდან გაშვებული ყოფილიყო ეს მონები, მაგრამ ღმერთი იბრძოდა იმისთვის, რომ გამოიყვანა ეს ხალხი მონობიდან და აღესრულებინა თავისი აღთქმა. და ისეთ რა არის, როცა ფარაონი არ უშვებდა ებრაელ ხალხს, მოდიოდა ფარაონზე და ეგვიპტეზე სასჯელები. ყოველ ჯერზე, როცა მოდიოდა სასჯელი, ფარაონი თანხმდებოდა, რომ გაეშვა ებრაელი ხალხი. მაგრამ როცა გადაივლიდა ის სასჯელის ფორმა, მაშინ მისი გული ისევ სასტიკდებოდა და ისევ არ უშვებდა. და ბოლო რა სასჯელი, რაც მოავლინა ღმერთმა ფარაონზე და დაუშვა, ეს იყო ზურფასებო ის, რომ უთხრა მან მოსეს, მე გავაკეთებ იმასო, რაც აიძულებსო მას, რომ გაუშვასო ჩემი ერი. და ეს იყო, მე გავგზავნი სიკვდილის ანგელოსო, უთხრა უფალმა მოსეს, რომელიც გაივლის ეგვიპტეში და ყოველ სახში პირველ შობილი მოკვდება და ფარაონი გაგიშვებთო. და ისეთ რა ხდებოდა, ხოლო მისი ერი, რომ დასული ყოფილიყო აი ამ სასჯელისგან, საჭირო იყო, ეს იყო აჩრდილი მომავლისა, თორე ღმერთს არ ეშლებოდა. ესეც რაღაცაზე მიგვანიშნებს, რა უნდა მოხდებოდეყო შემდგომში. ყოველ ოჯახში უნდა დაკლულიყო კრავი, დაავალა უფალმა. კრავის სისხლი უნდა წაესვათ კარების წირთხლზე. და როდესაც სიკვდილის ანგელოზი ჩაივლიდა ღამე და მოკლავდა ყველა სიყრმის შვილს ეგვიპტელების ოჯახში, ისრაელს ეს არ ეხებოდა, როგორც სხვა სასჯელები არ შეხებია მას. იმიტომ რომ ეს ხალხი იესო კრავის სისხლით აღბეჭდილი იყო, მათი სახლები. ებრაელები კლავდნენ აი ამ კრავს, უსმევდნენ სისხლს თავის კარებს, როგორც დაავალა უფალმა, და ეგვიპტელებს არასჯეროდათ, როცა ისინი ამას არ აკეთებდნენ. ეგვიპტელები უდარდელად იყვნენ, მათ არ სჯეროდათ ეს, მაგრამ ებრაელებმა ეს გააკეთეს რწმენით. და ჩვენ ვხედავთ, რომ სადაც სისხლი არ იყო მაცხები, იქ მოდიოდა მსჯავრი. ხოლო სადაც სისხლი ეცხო, იქ გვერცაულიდა ხოლმე ეს ანგელოზი. სადაც სისხლი იყო, იქ დაცვა მფარველობა იყო. ჩვენ დაცული ვართ დღეს იესო ქრისტეს სისხლით, ღმერთს დიდება და მადლობა. რა თქმა უნდა, ზურფასებო, იესო ქრისტეს სისხლის დანიშნულება უპირველეს ყოვლისა არის სოდვისგან განთავისუფლება და განწმენდა, მაგრამ სოდვისგან განთავისუფლებული და განწმენდილი ადამიანი, რომელიც იესო ქრისტეს სისხლითა და სულით არის აღბეჭდილი, მას უფლის დაცვა და მფარველობა აქვს ღმერთისაგან. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ამიტომ მოდი წარმოვიდგინოთ, სანამ ისინი საპასაკო კრავს ჭამდნენ და დღესასწაულობდნენ, რა ხდებოდა მათი კარების მიღმა, მათი სახლების მიღმა რა ხდებოდა. მათი სახლების მიღმა ტირილი იყო, გოდება იყო, მაგრამ ამ დროს ებრაელი ხალხი თავიანთ სახლებში ისინი კრავს
ჭამდნენ, დღესასწაულობდნენ და ამ დროს ზურგჩანთები აკიდებული ჰქონდათ, ბარგი მათ მზად ჰქონდათ. ისინი ჩასმულნი იყვნენ და მზად წასასვლელად მიიღებდნენ ბრძანებას ზეციდან და გამოვიდოდნენ ეგვიპტიდან. ღმერთს დიდება და მადლობა. Და ისინი ღმერთმა ეს გააკეთა. ისინი გამოიყვანა ზურფასებო ეგვიპტის მონობიდან და ღმერთმა დაუდგინა ებრაელ ხალხს, რომ თაობიდან თაობამდე გადაეცათ თავიანთი შვილებისთვის, რომ აღესრულებინათ ეს პასაკის დღესასწაული, რომ მათ შვილებსაც სოდნოდათ, როცა პასაკის დღესასწაულზე ისინი კითხვას დასვამდნენ, რომ რა არის ეს მამა ან ოჯახის უფროს, ოჯახის უფროსი მოუყვებოდა მთელ ამ ისტორიას, რომელიც ახლა მოგიყევით თქვენ. Და თაობიდან თაობას გადაეცემოდა ის დიდებული საქმე, რაც ღმერთმა გააკეთა მათთვის. ეს ჩვენთვის ჩემო ძვირფასო ძმებო-დადებო მაგალითი უნდა იყოს. ყველა მშობლის საყურადღებოდ ვამბობ მე, თქვენ შვილებს გადაეცით იესომ რა გააკეთა ჩვენი გულისთვის. მოუყევით თქვენ შვილებს, როცა მოყავთ ეკლესიაში, როცა ზიარებას დაინახავენ და შეიკითხებიან, რა არის ეს მამა, რა არის ეს დედა, მოუყევით ის ისტორიები. საკვირაო სკოლა თავის საქმეს აკეთებს ეკლესიაში, მაგრამ მარტო საკვირაო სკოლა საკმარისი არ იქნება, მშობლებო, თუკი თქვენ არ იქნებით ოჯახებში მაგალითი თქვენი შვილებისთვის. თუკი ოჯახებში არ იქნება სამსხორკლო, სადაც შენ შვილებს ასწავლი, სადაც შენ შვილებთან ერთად მოიდრიკავ მუხს. საკვირაო სკოლა კარგია. საკვირაო სკოლაში არ ზოგავენ თავს ჩვენი ახალგაზრდები. ღმერთს მადლობა მათი გულისთვის, მაგრამ ოჯახმა უნდა მოქცეს რაღაც. არიან ისეთი ბავშვები, ოჯახში ურწმუნოები ყავთ, ეკლესიაში იზრდებიან. ღმერთს მადლობა, რომ არ უშლიან ისინი აქ მოსვლას. მაგრამ ვისაც მშობელი მორწმუნე ჰყავს, ის მორწმუნე მშობელი ვალდებულია სიტყვის მიხედვით გადაეცი შენ შვილებს. აჩვენე მაგალითი. ღმერთს დიდება და მადლობა, ჰალელუია. ხოლო ახალ აღთქმაში ნათლა წერია ჩემო ძვირფასოს ბავშვებო, რომ იესო გახდა საპასეკო კრავი და იესო ქრისტეს სისხლი ფარავს ჩვენი გულის წირთხლებს და ჩვენ დასრულები ვართ. ჩვენ როდესაც მივიღეთ უფალი იესო ქრისტე, ეს ნიშნავს შემოძვირფასებო, რომ იესო ქრისტეს სისხლი ჩვენ განვიწმინდენთ. მისი წმინდა დაღვრილის სისხლი ჩვენი გულის წირთხლებზეა წასმული. როგორ წინა დაცვეთას იკეთებდა ებრაელი ხალხი გარეგნულად, ასე ჩვენ წინა დაცვეთილი ვართ სულიერ შინაგანად. ჩვენი გულის წირთხლებზე არის ზურფასებო წასმული იესო ქრისტეს სისხლი. როგორც წინა დაცვეთა არაფერი არ არის ხორციელად და ღმერთი ებრაელებსაც მიუთითებდა, რომ მათი გულის ჩუჩა უნდა ყოფილიყო დაცვეთილი, ასე დღეს ჩვენს ქრისტიანებმა უნდა ვიცოდეთ. გარეგნულად რამდენი სისხლიც არ უნდა გაპკურონ, არაფერი არ ეშველება. მაგრამ როცა შენ მოინანია და იესო ქრისტე მიიღე საკუთარ უფლად, იესო ქრისტეს მიდა დაღვრილის სისხლი ეპკურა შენი გულის კარებს და შენ დღეს უფლისად მიზღუნილი ხარ. ღმერთს დიდება და მადლობა. აი ამიტომ ჩემო ზურფასებო, ჩვენ დღეს არ ვაღარ დღესასწაულოთ. აი ახალი აღთქმის პერიოდში ფაქტიურად ისიც რა მოხდა? ზიარებამ ჩაანაცვლა პასაკის დღესასწაული. ებრაელები დღემდე დღესასწაულობენ პასექს, რადგან დღემდე ელოდებიან მესიას. მაგრამ ქრისტიანული ეკლესია არ დღესასწაულობს პასექს, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერად აქვს წამს, რომ მესია უკვე მოვიდა, ჩემო ზურფასებო. და მესიამ თვითონ კი არ უარყო, კი არ გაუქმა ის რაღაც, თავის მოწაფებს, ახალი აღთქმის მორწმუნეებს მისცა ახალი მცნება, ახალი აღთქმა. და ძველი აღთქმა იმაზე ლაპარაკობდა, რომ მესია უნდა მოსულიყო. და როცა მესია მოვიდა ძველ აღთქმაში, ფაქტიურად იცით რა? საჭიროება აღარ არის დღეს. ის ვინც არის ის, ისინი დღემდე დღესასწაულობენ. მაგრამ მათთვის ღმერთს სხვა გეგმა აქვს, ჩვენ არ განვიჯით ამ საკითხს. ჩვენთვის პასექის დღესასწაული, რომელსაც ებრაელი ხალხი დღესასწაულობს, გახსენება ჩვენთვისაც. ებრაელი ხალხი როგორ გამოიყვანა მონობიდან ღმერთმა და ჩვენ როგორ გამოგვიყვანა ცოდვის მონობიდან იესომ. ამინ. იესომ ზუსტად ამ დღეს თქვა, როცა მან ჩაატარა ზიარება. მე თქვენ ახლა ახალ აღთქმას გაძლევთ, იმიტომ რომ ძველი დასრულდა. ახალი აღთქმა. ახალი აღთქმა მდგომარეობს რაში? იესო ქრისტემ თქვა, ერთი ოქროს მუხლი არის ჩემო ძვირფასებო, რომ ყოველი მისი მორწმუნე არ მოკვდება, არამედ ექნება საუკუნო სიცოცხლე. იესომ მის აღთქმა თავის მორწმუნეებს, ვინც ირწმუნებს იესოს, ვინც იესოს გაყვება, იესო ჩვენ გვპირდება და გვაძლევს აღთქმას. თუ ეს აღთქმა იქნება ორმხრივად დასული, აღთქმა ფაქტიურად ხელშეკრულებაა. ხელშეკრულებაში ზურფასებო ორი ადამიანი მონაწილეობს.
ხელშეკრულებაში ძურფასებო, რომელიც უფალმა დადო, უპირობო დადო, მაგრამ ჩვენ ჩვენი წილი პასუხისგებლობა გვეკისრება, ვინც ირწმუნებს და გაჰყვება იესოს. Როცა ვირწმუნეთ, უფალმა თავისი წილი აღთქმისა შეასრულა და გვაპატია ჩვენი ცოდვები. Მიუხედავად ჩვენი საქმეებისა, მიუხედავად ჩვენი მდგომარეობისა, მან გვაპატია ყველაფერი. Ეხლა აი ამ აღთქმაში ჩვენი წილი არის შესასრულებელი, ჩვენ უნდა გავყვეთ იესოს. აი ამ გაყოლაში, რა თქმა უნდა, ერთ თემაში ახლა ყველაფერს ვერ ჩავწერთ. Მადლი, მადლის წესები, კანონები, როგორ უნდა მივყვეთ უფალს, ეს ცალკე საქადაგებელი თემებია, რომელიც ყოველ კვირეულად გესმით თქვენ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი წილი რაღაცაში, ჩვენ უნდა გავყვეთ იესოს. ჩვენ რწმენაში ცხოვრება უნდა გავაგრძელოთ, შემოზრფასება. რწმენა ეს ერთჯერადი აქტიკი არ იყო, რომ ჩვენ აი ვირწმუნეთ და ახლა შეგვიძლია ჩვენი გზით წავიდეთ. Რწმენა ერთჯერადი აქტი არ არის. Რწმენა ეს არის ზურფასებო ყოველდღიური ჩვენი ცხოვრება და ყოველდღე ჩვენ რწმენაში უფრო ღრმად და ღრმად შესვლა. Და სანამ რწმენაში მიყვები უფალს, არ გემუქრება საშიშროება. უფალი გიცავს, უფალი გეხმარება. Მადლი მარტო პატიება არ არის, მადლი ეს არის ღვთისგან მოძებული ძალა წმინდა ცხოვრებისთვის. Შენ არ შეგიძლია და უფალი გაძლევს ძალას. ამინ, ღმერთს დიდება და მადლობა. Იცი ქრისტეს გარეშე, ჩვენ შეიძლება ყოფილიყავით უბრალოდ კარგი ადამიანები. Ყველაზე უკეთეს შემთხვევაში კულტურულების დილობიანები ერთმანეთს შეხვდებოდით, ბორძანდი ბატონო, მაგრამ ისეთ რა ქრისტესთან ერთად ჩვენი შინაგანი ადამიანი შეიცვალა. ჩვენ შიგნით სხვა ადამიანები გავხდით. შეიძლება გარეგნულად რომელიღაც ურწმუნო მორწმუნეს ჯობია, ნუ მოტყუდებით, ხშირად იციან ხოლმე. ზოგიერთი ურწმუნო მორწმუნეს ვერასდროს ვერ აჯობებს, იმიტომ რომ მორწმუნე იესო ქრისტეს სისხლით არის გამოსყიდული. უბრალოდ შეიძლება ურწმუნო უფრო ჭკვიანურად და უკეთესად მოიქცეს მორწმუნეზე. Მაგრამ ისეთ რა, მე მაღლიდან შობილზე ვლაპარაკობ. მე იმ ადამიანზე კი არ ვლაპარაკობ, ვინც უბრალოდ მორწმუნე არის. ასეთი მორწმუნე ბევრი არის. აი მაღლიდან რო ეშო ადამიანი, ის სხვანაირი ადამიანია. მას არ ძალუც სხვანაირად ცხოვრება. ღმერთი აძლევს მას ძალას. რაც ურწმუნო შეუძლია გარეგნულად გამოამჟღავნოს, მორწმუნე იმას შინაგანად ამჟღავნებს. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. ამიტომ იესო ქრისტემ ზრფასება თავის მოწაფეებს აი ამ პასექის დღესასწაულზე. Როცა ისინი ერთად იყვნენ შეკრებილები, როცა წინა დღეებში აუწყებდა თუ რა უნდა მოსულოდა მას, როგორ უნდა ყოფილიყო ჯვარცმული, როგორ აღსდგებოდა მესამე დღეს კვირაეთით, მან ამ საქმითაც პასექის დღესასწაულზე აჩვენა, რომ დასრულდა ძველი აღთქმა და დაიწყო ახალი. მათეს 26:26 ჭამისას აიღო იესომ პური, აკურთხა, გატეხა, მისცა მოწაფეებს და უთხრა: აიღეთ, ჭამეთ, ეს ჩემი სხეულია. ნათლად ჩანს სრულდება ზურფასება. მან ახალი დადგენილება მისცა მოწაფეებს და უთხრა: ანუ მან დაადგინა ზიარება, შეცვალა ძველი აღთქმისეული პასექი, ვახშამი, საპასექო ვახშამი და ამიტომ ჩვენ დღეს არის რაღაც საკითხები, რაც უნდა ვიცოდეთ აი ამ ზიარების ირგვლივ. პირველ რიგში რაც უნდა ვიცოდეთ ჩვენ ზიარების შესახებ, რომ როგორც უკვე ვილაპარაკეთ, ზიარებამ შეცვალა ძველი აღთქმის პასექი. Пасеки არ გაქრა თავის სიტყვის მნიშვნელობით. Пасеки ეს ხსნის დღე არის. სატრაპეზო ვახშამი აღარ აქვს დღეს ქრისტიანებს. ქრისტიანებს ჩვენ დღევანდელ დღეს ვირფასებოა. იუდეველები თუ იხსენებდნენ ამას პასეკის დღესასწაულზე, დღეს ჩვენ ქრისტიანები ყველა ზიარების დროს ვიხსენებთ რას? ჩვენი გამოსვლა ეგვიპტიდან, ცოდვისმონობიდან, ქვეყნიერებიდან. Და ეს მოხდა ის იმეშვეობით იესო ქრისტეს, როგორც კრავის წმინდა გაღებული მსხვერპლის მეშვეობით. Და ჩვენ დღეს ვიხსენებთ ამას. ყოველ კვირა ვიხსენებთ. მაგრამ ზიარების დროს განსაკუთრებულად ვიხსენებთ, რომ ჩვენ ღმერთმა გამოგვიყვანა ეგვიპტის მონობიდან. ღმერთს დიდება და მადლობა. იმიტომ რომ პირველ კორინთელთა 11:28-ში წერია: ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად. ეს იყო დადგენილება ეკლესიისთვის ფაქტიურად. იესომ დადგენილება მისცა ეკლესიას. ჩვენ როდესაც ვამტვრევთ პურს, რას ნიშნავს ეს დამტვრეული პური? ეს აღნიშნავს ქრისტეს სხეულს, იმიტომ რომ ქრისტემ თქვა ეს სიტყვები, რომელიც დამტვრეული იყო. გატეხილი პური განუყოფელია ზიარების და ის აღნიშნავს იესო ქრისტეს ტანჯვას, მის ტანჯულ სხეულს, მის დამტვრეულ სხეულს. როცა ჩვენ ვჭამთ ამ პურს ზურფასებო, რომელიც უკვე
რადგან როცა მცირე ჯგუფში ტარდება, სიტყვა სიტყვით უფრო ახლოს ვატარებთ ხოლმე, პური გავტეხეთ, იქვე გავტეხეთ, დავარიგეთ, მაგრამ როდესაც დარბაზში მრავალი ადამიანია, ჩვენ ასე მოგვაქვს, ამით არაფერი არ ირღვევა. ჩვენ პური გვაჩვენებს აი ამ დროს რას, იესო ქრისტეს დამტროულ სხეულს, მის ნაწამებს სხეულს გვაჩვენებს ჩვენ, მის ნატანს სხეულს გვაჩვენებს. ეკლის გვირგვინით, როცა გაშოლტეს, სემეს, აფურთხებდნენ, ჯვარი აკიდეს, თავისივე ჯვარი და გოლგოთისკენ მან მძიმე გზა გაიარა. დამტროული პური ამას გვახსენებს. დამტროული პური გვახსენებს იესო ქრისტეს სიტყვას, ჩემი ჭრილობები თქვენ განიკურნენით. ჩემი ჭრილობები თქვენ მიიღეთ განკურნება. ეს გვახსენებს ამ ყველაფერს ჩვენ. როცა ვიღებთ პურს, ვირფასებო ჩვენ და როცა ზიარების დროს ჩამოვატარებთ ხოლმე ჩვენ, იცით არა წესი რიგი როგორი არის, რომ პურს ჩამოვატარებენ სასმის და შემდეგ ვამბობთ, რომ ცოტა ხანი, მაშინვე ნუ მიიღებ. ყველამ აიღოს და მერე ერთად ვილოცოთ. მაგრამ ამ დროს შენ გაქვს ფიქრის დრო. აი ამ დროს კიდევ ერთხელ ლოცვაში ჩაუღრმავდი, როცა აი ამ პურს დახედავ, ჩაუფიქრდი, თუ როგორი იყო იესო ქრისტეს სხეული შენი გულისთვის ნატანჯი. რანაირი იყო. იფიქრე ამ დროს, ჩაუღრმავდი. ჩვენ უბრალოდ კი არ უყურებთ აი ამ პურს, როგორც აი რაღაც აი რელიგიური კუთხით, რომ რაღაც სიწმინდე არის. არიან ეკლესიები, სადაც ზიარებას არღებულობენ. ჩაატარებენ უბრალოდ ამ პურს და ღირსი არ მიაჩნიან საკუთარი თავი. არიან ასეთი ჯგუფები. მაგრამ მე მინდა გითხრათ ზურფასებაა, ის პური და ის ღვინო რაღაც მისტიური, ის კი არ არის სიწმინდე, ის პური არის, რომელიც გახსენებს შენ. და როცა ვლოცულობთ, იესო ქრისტე ამბობს, რომ ეს ჩემი სხეულია, ჩვენ მას ვღებულობთ, როგორც იესო ქრისტეს სხეულს. და როცა რწმენით ვღებულობთ ამ ყველაფერს, შემოზრფასებაა. პურში კი არ არის განკურნება ხშირად, როცა ვიზახით ხოლმე, ან სასმისში, განკურნება რწმენაშია. განკურნება იმის რწმენაშია, რომ როგორც აი ამ პურს ღებულობ და გახსენდება იესო ქრისტე ჩემთვის, მოკვდა გოლგოთის ჯვარზე და ეს გააკეთა მან, ამ რწმენაშია არის განკურნება, ამ რწმენაშია განთავისუფლება. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. შემდეგ წერია, რომ შემდეგ აიღო სასმისი და თქვა, ეს სასმისი ახალი აღთქმა ჩემს სისხლში. აი აქ შემოზრფასებაა, სასმისი აღნიშნავს იესო ქრისტეს სისხლს. აქ ერთი საკვანძო სიტყვა არის, სიტყვა აღთქმა. ნაწილობრივ ვილაპარაკეთ აღთქმაზე, რომ რას გულისხმობს აი ეს სიტყვა. აღთქმა ეს არის ორ ადამიანს შორის დადებული ხელშეკრულება. ხელშეკრულება ხო იცით რას არის? აღთქმა ფაქტიურად ამას ნიშნავს, ორ ადამიანს შორის დამოკიდებულება. მაგრამ აღთქმა, რომელზეც იესო ლაპარაკობდა, ეს იყო არა ორ ადამიანს შორის აღთქმა, აღთქმა ღმერთსა და კაცს შორის. ამინ. აი მაგალითად ეხლა მე და ძმა ჯონი ეხლა შევთანხმდით რაღაცაზე და ერთმანეთს დაუდეთ ხელშეკრულება საქმეში. პასუხისგებლობა აიღო ჯონიმ ამ საქმეზე, მოაწერა ხელი, მიავიღე ჩემი პასუხისგებლობა, მოვაწერე ხელი და ეს არის ჩვენ ორ ადამიანს შორის დამოკიდებულების აღწერა, რომ ჩვენ არ დავარღვიოთ და საქმე გავაკეთოთ. ხვდებით? მაგრამ ეს აღთქმა განსხვავდება ამ აღთქმისგან. ეს დაიდო აღთქმა უზენა ეს ღმერთსა და შენ შორის ზვირფასო ადამიანა. წარმოგიდგენია შენ? ღმერთმა აღთქმა და გიდო. მე მგონი ბევრი ვერ ხვდება ამას დღეს. ხელშეკრულება დაგვიდო უფალმა. იესო ქრისტეს სისხლით და იესომ თქვა, აი ეს სასმისი ჩემი სისხლია, რომელსაც ამ აღთქმაში გაძლევ შენ. ჰალელუია. აი ამ აღთქმის მეშვეობით გახდა შესაძლებელი ახლო ურთიერთობები ჩვენსა და ღმერთ შორის. სხვანაირად ცოდვილი ადამიანი როგორ მიუახლოვდები ღმერთს? მითხარით, ვიმე არის ღირსი საერთოდ ღმერთს მიუახლოვდეს? ღმერთი მიუძდომელ სინათლეშია, ღმერთი წმინდაა, მაგრამ იესო ქრისტეს მეშვეობით და კიდევ მისი წმინდა სისხლის მეშვეობით ღმერთმა გაგხადა ღირსი, რომ ჰქონდეს შენთან ურთიერთობა და დამოკიდებულებები. ამინ. და ჩვენ დღეს თავისუფლად ვღერი ვართ, ღმერთს მამას უწოდებთ. ლოცვაში ღმერთს მამას უწოდებთ. ეს შვილობის სულია, რომელიც ჩვენ შიგნით არის. და როცა მამას უწოდებთ ღმერთს, ჩვენი შინაგანი ივსება ამით. ეს შვილობის სულია, რომელსაც ჩვენი შინაგანი ადამიანი განიცდის. მე ღმერთის შვილი ვარ.
ამახთმის მეშვეობით. ჰალელუია. მეორე მინდა გითხრათ, ზიარება ეს არის მადლიერების დრო, პირველი გახსენება თქვი. ზიარება ეს მადლიერების დრო არის. ჩვენ ღმერთისთვის ვფასებაა, ყოველთვის ღმერთისა უნდა ვიყოთ მადლობელი. ყოველი ლოცვის დროს შემოზრფასება. არასდროს არ დაგვამისდეს, რაც გააკეთა ქრისტემ. ყოველი ლოცვა მადლიერებით უნდა დავიწყოთ ჩვენ. მადლიერება რის გამო? ზოგი ლოცულობს. მადლობა ღმერთო ჯანმრთელობისთვის, მადლობა მანქანისთვის, მადლობა სახლისთვის, მადლობა კარგი ხელფასისთვის, მადლობა რომ ლუკმაპური მაქვს. კარგია ეს ყველაფერი. ემადლიერე. მაგრამ ეს პირველ რიგში სამადლიერო არ არის, პირველ რიგში ემადლიერე რისთვის? მისი ძის იესო ქრისტესთვის. მისი გაღებული მსხვერპლისთვის. ემადლიერე ღმერთს პატიებისთვის, რომ გაპატია, შვილობისთვის ემადლიერე. ემადლიერე წმინდა ბიბლიისთვის, სიტყვისთვის, რომელიც მოგცა დღეს ჩვენ. ემადლიერე მისი ფასეულობებისთვის. და როცა ამას მორჩები, ემადლიერე, ყველაფერი ღმერთმა მოგცა იმის შემდეგაც. მაგრამ როდესაც პრიორიტეტები იცვლება ქრისტიანთა ადამიანთა ცხოვრებაში, თუნდაც ლოცვაში, ეს აუცილებლად შედეგს გამოიღებს მის ცხოვრებაში, რადგან დადგება დრო, შეიძლება სამსახურის დაკარგო, შეიძლება ჯანმრთელობა შეგერყეს, შეიძლება რაღაც მოხდეს, ხო ყველაფერი შესაძლებელია, ჩვენ უყურებთ ჩვენს გარშემო ცხოვრებას. მაშინისთვის ემადლიერები. ავადმყოფობისთვის ღმერთს მადლობას არ ვეტყვი, იმიტომ რომ ავადმყოფობა ღმერთს არ შეუქმნია. მაგრამ იმ სიტუაციისთვის, რომელშიც ვიქნები, იქ უნდა დაფიქრდეს ადამიანი და ღმერთის მადლიერი იყოს, რომ ცოცხალი არის და ღმერთის მადლიერი უნდა იყოს, რომ ღმერთი რაღაცას ასწავლის. იცით, თუ პრიორიტეტები დღეს სწორედ არ არის განლაგებული, გაჭირვების ჟამს შეიძლება რაღაცები აგერიოს. ამიტომ ღმერთს უპირველეს ყოვლისა ვემადლიერებით ჩვენ, აი ამისთვის, რაც პირველ ნაწილში ვთქვი. იესო ქრისტესთვის, მისი გაღებული მსხვერპლისთვის, ცოდობის პატიებისთვის, საუკუნოს იცოცხლისთვის. იცით, რას ნიშნავს ეს გადარჩენა? იესო რომ მოვა, შენ მასთან იქნები. ამინ. მაგრამ როდესაც სამუდამო სიცოცხლეზე ვლაპარაკო, შემოზრფასებაა, ერთი რამ უნდა შეგახსენოთ აქ და მერე გავაგრძელო ეს სიტყვა. ჩვენ ხშირად ვამ სამუდამო სიცოცხლე. მაგრამ ისიც სახარება, რაზე გველაპარაკება, რომ იესო ქრისტეში, ვისაც სამს იესო ქრისტე, იესო ქრისტეს სიცოცხლე აქვს მას. სიცოცხლეზე, რომელზეც ლაპარაკია დღეს, რომელსაც სამუდამო სიცოცხლეს უწოდებთ, ეს ისიც რა არის? ეს მარტო ხანგრძლივობა კი არ არის დროისა. ეს დღეს ჩვენი ცხოვრების აღმატებული ხარისხი არის. ჩვენი სიცოცხლის აღმატებული ხარისხია, როგორც ღმერთიშვილებისა. ჩვენი ფასეულობები, რომელი ფასეულობების აღემატება ქვეყნიერების ფასეულობებს და დღეს ამ ქვეყანაზე შენ უკვე ცხოვრობ ისე, როგორც ზესაში იქნები. განსხვავება ისიც რა არის? ზესაც შეიძლება ეს სასლურები აღარ იყოს, მაგრამ რა წესებითაც იქ უნდა ვიცხოვროთ, იმ წესებით უნდა ვიცხოვროთ დღეს აქ. ხვდებით შემოზრფასებო? იმიტომ რომ ჩვენ ღმერთის სამეფოში ვართ და ღმერთის სამეფოს თავისი წესი აქვს, თავისი კონსტიტუცია, თავისი კანონები, თავისი ფასეულობები. ეს არის წმინდა ბიბლია. ამინ. ამას დაემორჩილეთ, მორწმუნენო. ამისთვის ღირს რაღაც გაიღო მსხვერპლად და იცხოვრო იმ ცხოვრებით, რომლისკენაც იესო მოგიწოდებს დღეს. ამინ. მოდი მივაგოთ ღმერთს ქებადიების მსხვერპლი ამისთვის. მესამე მნიშვნელობა ზიარების ეს ნიშნავს შემოზრფასებო, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ. ჩვენ ფასითა ვართ ნაყიდები და მისიანები ვართ. ამინ. პირველ კორინთელთა 6:20 მინდა წავიკითხო და გაგახსენოთ, როცა გიჭირავს სასმისი, უნდა იცოდე, რას ნიშნავს ეს სასმისი. ეს სასმისი ზრფასებო ნიშნავს, რომ ჩვენ გამოსყიდულნი ვართ და ჩვენს თავს არ ვეკუთვნით. რატომ გეუნებით ამას? პირველ კორინთელთა 6:20. ვინაიდან ფასით ხართ ნაყიდნი, ამიტომ ადიდეთ ღმერთი თქვენ სხეულებსა და თქვენ სულებში, რომელიც ღმერთს ეკუთვნის. მოდი კიდევ დაუფიქრდით აი ამ მოხს. ფასითა ხართო ნაყიდიო, ამიტომ ადიდეთ ღმერთი თქვენ სხეულებსა და თქვენ სულებში, რომელიც ღმერთს ეკუთვნის. ამინ. რაღაცას რო იყიდი, ის შენი საკუთრება არის.
მე თუ გურამისგან ახლა ტელეფონი რო უჭირავს ხელში, ვიყიდე და ფასი გადაუხადე, მას აღარა უფლება მითხრას, რომ ეს ჩემია. მე მას ვეტყვი, იცი რა, ეს შენი აღარ არის. მე ამისთვის ფასი გადავიხადე. აი ამ უხ ჩაუკვირდით, რა წერია, რომ იესომ ჩვენ გვიყიდა. ზოგმა შეიძლება შეურაცხყოფა და გოგო მე ნაყიდი ვარ, შენ მონა იყავი. ასეთ ადამიანს, რომელიც ახლა ამ პარტამნულად იტყვის, რომ მე რა ნაყიდი ვარ, შენ მონა იყავი. მონა უფრო დაუმცირებელი არ არის? ეშმაკის მონა, ცოდვის მონა. ამ მონობაში შენ გაივლიდი ცხოვრებას და მოკვდებოდი როგორც მონა. მაგრამ იესომ რა გააკეთა? იესომ გადაიხადა ფასი. უნდა ამ ნივთისგან განსხვავებით, რომელსაც მიავიღებ და ჯიბეში ჩავიდებ, შენ მოგცა თავისუფალი ნება. მე ფასი გადავიხადე. გინდა ახლა ჩემი გახდე? ხვდებით რას ლაპარაკო? მომყვებით აზრებში? ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, როცა ვირწმუნეთ იესო, მე მინდა შენი გავხდე. არიან ადამიანები, რომლებმაც მოისმინეს სახარების სიტყვა, რომ იესომ ფასი გადაიხადა, მაგრამ ამ ადამიანმა რა ქნა? არ მიაქცია მას ყურადღება, ჩაიყო ჯიბეებში ხელი და გააგრძელა გზა. ნაყიდია. მაგრამ ვინც იყიდა, იმასთან არ მიდის. ვისგანაც იყიდეს, ისე იმისკენ იწევს. იესო ფასს არ გაყვედრის. უბრალოდ ის ფასი შენთვის წყალში გადაყრილი ფასი არის. შენ ცხოვრებაში ვერაფერს ვერ მოიტანს. ძალიან უბრალოდ ვთქვა და პირდაპირ. მაგრამ ის ვინც მიხვდა ამას, რომ ფასია გადახდილი ჩემი გულისთვის, მან ამ მუხლის მიხედვით იცით რა გააკეთა? ჩათვალა უკვე, რადგან მე მონა ვიყავი და მიყიდა იესო, მე ახლა იესოს ვეკუთვნი. თუ აქამდე ჩემი სხეულით ვემსახურებოდი ცოდვას, დღეს ეს მუხლი მეუბნება, ადიდე ღმერთით სხეულებში და სულებში, რომელიც ღმერთს ეკუთვნის. ჩემი სხეული, ჩემი სული ეკუთვნის ღმერთს. მე ფასითა ვარ ნაყიდი დღეს. იესო ქრისტემ გადაიხადა არა ოქრო და ვერცხლი, მაგრამ საკუთარი სიცოცხლე გადაიხადა. ჰალელუია. და როცა კი არა დიდებ ღმერთს შენ სხეულში და სულში, როცა კი ცოდვისკენ იხრები, დახარე თავი და მოინანი, აღიარე, ნუაწყენინები იესოს. მან ფასი გადაიხადა და ყოველთვის გახსოვდეს. მრუს უნდა ახსოვდეს, თუ მრუშობისკენ აქვს მიდრეკილება, ეს სხეული შენ არ გეკუთვნის. ამასთანაც ერთი ასეთი აზრი მოვისმინე, რა არის ღალატი ცოლ-ქმარ შორის? ღალატი არისო? არ არის ღალატი, როცა სიტყვაზე გადაიყვარებ შენ ცოლს. და ისე უღალატე სადღაცას, ფიზიოლოგიური მოთხოვნა იყო. მაგრამ ბიბლია ლაპარაკობს პირდაპირ. როცა მამაკაცი და ქალი ერთდებიან, ერთი სხეული ხდებიან. და ღმერთმა აკურთხა ქორწინება მამაკაცისა და ქალისა, რომელშიც თქვა, ერთ სხეულად იქმნებიან. და ეს ნაკურთხი არის ოჯახი. ამის იქით არის ბრუშობა. და ისიც რა სამს ბიბლია? როცა მეძავს შეუერთდები ერთი სხეული ხარმასთან ერთად. ამ დროს შენი სხეული ვინ არის? იესოსგან ნაყიდი არის. და იესოსგან ნაყიდი, რომელიც იესოს ეკუთვნის, შენ ადექი და მეძავის ნაწილად აქციე. მეძავის ნაწილად აქციე ის, რაც იესოს ეკუთვნოდა, რაც იესომ სისხლით გამოისყიდა, არის თუ არა მოსანანიებელი? ღრმა მოსანანიებელიც არის. და სანამ ადამიანი მივა ხორციელად ცოდვამდე, ამ დროს მის სულში რა ხდება? ხორცითა და სულით უნდა ვადიდოთ ღმერთი. ამ დროს მის სულში რა ხდება? მის შინაგანში თვალით იყურება, ცდება. ახალგაზრდებს შეიძლება ეს პრობლემები, და მარტო ახალგაზრდებს კი არა, მოხუცებსაც ჰქონდეთ. ბახსოვს ერთი ადამიანი და იგავის აი ეს ადგილი, მაშინ გავიგე უფრო ღრმად, რომ ღმერთის წინაშე საძულველი არის მოხუცი და ისა ბრუში. სუ მოდიოდა და ჩიოდა, ძმაო, თვალითავ ცდები. არა და მოკუზული ჯოხით მოდის ეკლესიაში. აღარ ვიცი რა უთხრად, ერთხელ მე და ძმალევანი გაუბედეთ და მოკრძალებით ვკითხეთ, რომ კიდევ შეგიძლია რამე? არა ძმაო, არაფერი. აბა რა გინდა მაშინ? და იმის მერე დავაკვირდით ძროფასებო და მინახე, იცით როგორი
მიდის ჯოხი თადაბიანი, აი ესე ხო მიდის და გაიარა ლამაზ მახალგაზრდა შვილიშვილის ტოლა ბავშმა და აი ესე მოეღრიცა კისერ. წელშიც ვერა სორდება. ცოდვის ბუნება შინაგანში. ფიზიკურად ვეღარ სოდავს, მაგრამ სულში სოდავს ზრფასება. არის თუ არა მოსანანიებელი? ეხლა ახალგაზრდებს აღარ მიკვირს ამის შემდეგ არაფერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდებს მოსანანიებელი არ აქვთ. ახალგაზრდებმა თავი უნდა შეინახონ უფლისთვის და თავი შეინახე იმ ადამიანისთვის, ვისაც სამუდამოდ მიუძღვნი თავს. თუ უკვე რაღაც დაშავებული აქვს ახალგაზრდას და ისე მოდის ეკლესიაში, იესო წმენ შენს გულს და შენ არსებას აქცევს ქალწულად და ქალიშვილად. არა გარეგნულად და ფიზიკურად, მაგრამ შინაგანად უფალი კპატიობს, კწმენს და გაძლევს შანსს ახალი ცხოვრებისას. გაინტერესებთ ფასეულობა? იესოსი ეს არის. ჩვენ ფასითა ვართ ნაყიდები და ყოველთვის გვახსოვდეს, როცა ცოდვაზე გიკიდია ხელი, როცა საწერია სიგარეტის მოწევა არ შეიძლება, პირდაპირ არ სადარწერია, მაგრამ წერია, რაც სასარგებლოა, ის უნდა გააკეთო. ყველაფერი შეგიძლია, მაგრამ სასარგებლო არ არის. მასი არც ისწერია ნარკოტიკზე არაფერი, მაგრამ შემოზურფასებაა. წარმოგიდგენიათ, რომ სხეული, რომელიც იესო ქრისტეს ეკუთვნის, დაბინძურებული იყოს ნიკოტინისგან, ალკოჰოლისგან, დაბინძურებული იყოს ნარკოტიკებისგან. იესოს ეკუთვნის და სადაც სულიწმინდა ცხოვრობს, ის სუფთა ადგილი უნდა იყოს. ის სუფთა ადგილი უნდა იყოს. და ამ ყველაფრისგან ისიც ვინ ანთავისუფლებს? შენ კი არა საკუთარი მცდელობით, რომ შეიძლება მქადაგების დროს ვინმე მიფიქროს, რომ ძმაო, ბევრი ვეცადე, მაგრამ რაღაცა ვერ შევძელი. შენ ვერ შეძლებ. ამისთვის არის ღმერთის წყალობა და მისი მადლი, რომელიც კპატიობს და კწმენს და გაძლევს ძალას. აი ამას მიეწებე და ამას მიყევი და დაინახავ. ერთ დღესაც გამარჯვებული როგორ ამოყვინთავ და იტყვი: დიდება შენ უფალო, შეხარ ცოცხალი ღმერთი, შეხარ იესო ძალის მომნიჭებელი, აღივს მისი სულით, ვიყევი უფალს, მიეწებე უფალს. ნუ შეურიგდები, შეიძლება შეურიგდი ამ სოდვას შენ სხეულში. თუ შეურიგდები, კარგად იცხოვრებთ ერთად შეზავებულად, როგორც ორი მტერი რო დაზავდება ხოლმე, მაგრამ ორივე მტერია ერთმანეთის, მაგრამ დროებითი ზავი აქვთ. მაგრამ თუ არ შეურიგდები, ამ ბრძოლაში იესო ჩაერევა. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. ვინაიდან ფასით ხართ ნაყიდნი, ამიტომ ადიდეთ ღმერთი თქვენ სხეულებს და თქვენ სულებში, რომელიც ღმერთს ეკუთვნის. და როცა გვიჭირავს ეს სასმისი ახალი აღთქმა ჩემ სისხლში, თქვა უფალმა, იმ სისხლში, რომელსაც გამოგისყიდა. ამიტომ მესამე, რაც თქვი ზიარების დროს, ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ ფასითა ვართ ნაყიდები. ამ დროს რა უნდა გავაკეთო ჩვენ? სანამ ზიარებას მიიღებ, კარგია რომ მოინანიო. გვეძლევა ჩვენ ეს დრო. იცით, არის ესეთი მოძღვრება: თუ ინანიებს ადამიანი, ცოდვა რო ინანიებო, იესო უკვე მოკვდა შენი გულისთვისო, ესეც სიცოცხლეს თავი დაანებეთ. ნუ მოუსმენთ ასეთ ადამიანებს: იესო მოკვდა ჩემი ცოდვებისთვის, წარსული, დღევანდელი და ხვანდელი ცოდვებისთვისაც, მეც მჯერა ეს. და იესო პატიობს იმ შემთხვევაში, თუ ინანიებს ადამიანი. ისე კი არა, რომ გავაკეთე და ისევ ისე ვიცხოვრებ და იესო მაინც მოკვდა ჩემი გულისთვის. ეს მეფიქრობ ცოტა არაჯანსაღი გაგება არის. მაგრამ მე ასე მჯერა. მე მჯერა, რომ თუ ხვალე შევცოდე რაღაცა, იესოს ფასი გადახდილი აქვს, უბრალოდ უნდა მოვინანიო. მაგრამ დღეს როგორ უნდა იცხოვრო? დღეს უნდა იცხოვრო, გახსოვდეს ყოველთვის, რომ ქრისტეს სისხლით ნაყიდი ხარ შენ, მას ეკუთვნი. შემდეგი, რადგან ეს არის ჩემი სისხლი ახალი აღთქმისა, მრავალთათვის დაღვრილი ცოდვათა მისატევებლად. ამინ. ამ დროს კარგია, თუ არასოდეს ცხოვრობ, მოინანი, პატიებას თხოვე უფალს. და მეოთხე, იესოს სისხლი დაიღვარა მრავალთათვის. იმიტომ რომ ამ ბუნქში წერია: მრავალთათვის დაღვრილი ცოდვათა მისატევებლად. მე მინდა ახლა ცოტაოდენი აი ამ ბუნქში სიტყვა მიუძღვნა იმ ადამიანებს, ვინც დღეს, მე არ ვიცი ამ დარბაზში თუ არის პირველად მოსული ადამიანი, ან ახალი, ან თუ ვინმე გვისმენს და მოისმენს კიდევაც,
მე მინდა ორი ტექსტი გავიხსენოთ მინდა წერილიდან. ბიბლია გველაპარაკება, ვინც მოუხმობს უფლის სახელს, ის გადარჩება. ორი ადგილი მინდა წავიკითხო. პირველი ადგილი იოანეს სახარებიდან. მე ამ დღეებში თუ წინამსახურებაზეც ვახსენე შესავალ სიტყვაში, მაგრამ მინდა ეხლა წავიკითხო და განმარტოთ მისი მნიშვნელობა. ჯერ პირველი ტექსტი სანამ იოანედან წავიკითხავ, მოპატიეთ, მოდი რიცხვთა წიგნიდან წავიკითხავ. ძველი აღთქმის ისტორიაში ჩვენ ვხედავთ, რომ ებრაელ ხალხს ჰქონდათ ესეთი მომენტი. როცა აღთქმული ქვეყნისკენ მიდიოდნენ, სდიდნენ უფალს და სოდავდნენ, ერთ პერიოდში ზურფასებო, როცა გატყდა მათი გული და სულ მოკლეობა გამოიჩინეს, ნახეთ რა მოხდა მაცხოვრებაში. 21 თავი რიცხვთა მეოთხე მუხლიდან. სულმოკლეობა გამოიჩინა ხალხმა გზაში. დალაპარაკობდა ხალხი ღმერთისა და მოსეს წინააღმდეგ, რად გამოგვიყვანეთ ეგვიპტიდან, რათა უდაბნოში დავიხოცოთ? არც პური, არც წყალი და ეს უვარგისი საჭმელი შეზაგდა ჩვენ სულს. ეს იმ დროს, როცა უვარგისი საჭმელი რას დაუძახეს, ისით ზეცი და მანა მოდიოდა. ეს ღმერთის სიტყვა, ზოგს ღმერთის სიტყვა შეზაგდა. მის სულს არ სიამოვნებს ღმერთის სიტყვა დღეს. როცა ველაპარაკებით ხოლმე ადამიანებს, მოინანია და წერილიდან დახურე სახარებიდან ნუ მელაპარაკებიო. აბა, მე ახლა ფილოსოფოსი მე არა ვარ. დისერტაციები მე არ დამიცვია ფილოსოფიაში, რაღაცა სხვა გელაპარაკო. სახარებიდან გელაპარაკები. ეს არის მანა ზეცი და მოსული, საკვები სულიერი ყოველ ჩვენთაგანის ცხოვრებაში. და ეს ხალხი ზურფასებო აუჯანყდა მოსეს. მოულინა უფალმა ხალხს ცეცხლოვანი გველები. დაკბინეს ხალხი და დაიხოცა მრავალი ისრაელიანი. მივიდა ხალხი მოსესთან და უთხრა: შევცოდეთ, რადგან ვილაპარაკეთ უფლისა და შენს წინააღმდეგ, ილოცე უფლისადმი, რომ მოგვაშო როს გველი და ილოცა მოსემ ხალხისთვის. უთხრა უფალმა მოსეს: გააკეთე ცეცხლოვანი გველი და სვეტზე მიამაგრე. შეხედავს რა მას ყოველი დაგესლილი იცოცხლებს. გააკეთა მოსემ სპილენძის გველი და სვეტზე მიამაგრა. თუ დაგესლავდა გველი კაცს, შეხედავდა სპილენძის გველს და უნებელი რჩებოდა. ეს ისტორია ზურფასებოა ჩვენ გვაჩვენებს რას? რომ ხალხი ლაპარაკობდა ღმერთის წინააღმდეგ და მოსეს წინააღმდეგ. ისინი ღმერთის გზის წინააღმდეგ იყვნენ, როგორც დღეს მრავალი ადამიანი. ახალი თაობა და დღევანდელი თაობა არაფრით არ განსხვავდება ზურფასებო იმ ხალხისგან, როგორც ის ხალხი ეწინააღმდეგებოდა მოსეს. ასე დღევანდელ დღეს მრავალი ადამიანი ეწინააღმდეგება ღმერთის გზას, ეკლესიაში ეკლესიის ხელმძღვანელობას, სახარებას, ბიბლიას. განსხვავება არ არის ზურფასებო ამ ხალხში და იმ ერ შორის, რომელიც იმ პერიოდში იყო. და ჩვენ ხედავთ, ჩემო ზურფასებო, დღევანდელი თაობა უკეთესი არ არის და რა პრობლემების კი მაცხოვრებაში შემდეგ მოდის, თავიანთ ბრალეულობას კი ვერ ხედავენ ამაში. რა პრობლემების დღეს ქვეყნიერებას აქვს, ქვეყნიერება თავის ბრალეულობას ვერ ხედავს ამ ყველაფერში. და ჩვენ ხედავთ, რომ მეორე და სანამ მეორეზე გადავალ, სწრაფო ადამიანისა, რომ საკუთარი გზებით ვიარო ჩვენ, ამას მოაქვს მრავალი უსიამოვნება ადამიანის ცხოვრებაში. არა მარტო ქვეყნიერების ცხოვრებაში, მაგრამ გინდაც მორწმუნე ადამიანის ცხოვრებაში ავიღოთ. სადამდე შედი გზებით მავალი ხარ შენ და არ უსმენ უფლის სიტყვას, იცოდე, რომ უსიამოვნებები გექნება ცხოვრებაში. პრობლემები გექნება ცხოვრებაში. თუ გინდა, რომ შენი ცხოვრება წარიმართოს აზრიანად, მოუსმინე ღმერთის სიტყვას. ამ დროსაც შეიძლება ქონდეს პრობლემები, მაგრამ ეს პრობლემები სხვანაირია. ეს პრობლემები გზრდის შენ. მაგრამ უგუნური ქცევები და დაუმორჩილებლობა ღმერთისა, ეკლესიისა, შენ ცხოვრებაში მოიტანს ისეთ პრობლემებს, რომ დიდ ზიანს განიცდი, დიდ უსიამოვნებებს. ამიტომ ღირს დღეს დავფიქრდეთ ამ ყველაფერზე, შემოზრფასებო. მეორე მინდა გითხრათ, რომ ხალხის ურჩობისა და წუწუნის გამო უფალმა მჟავრი დასდო მათ. და ვხედავთ, რომ შხამიანი გველები მოულინა და ისინი იხოცებოდნენ. ადამიანებს არ შეეძლოთ იმ წუთში, და დღესაც მე მგონი პრობლემაა რა, პანდემიის დროს აღარ იციან, რომელი ვაქცინა გამოიგონონ, რომელი უფრო კარგი არის, ბოლომდე დარწმუნებულები არ არიან. შხამსაწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც იქ
გველები არ არსებობდა. ადამიანები განწირული იყვნენ სასიკვდილოდ უკვე. და ამ დროს მათ მოსეს თხოვეს იშუამდგომლე მოსე, იმ მოსეს, რომელსაც ეწინააღმდეგებოდნენ, იმ ღმერთს, რომელსაც ეურჩებოდნენ, იშუამდგომლე იმ ღმერთთან იქნებ გადავრჩეთ. შევხედოთ შემოზრფასება. ღმერთმა მათ გამოუგზავნა ხსნის საშუალება. და წერია, რომ ეს გველი, რომელიც მოსემ გააკეთა, სპილენძის გველი, ზუსტად რო ავიღოთ, არა ასლი იყო იმისა, რომელიც კბენდა მას. მაგრამ განსხვავება რა იყო? მასში შხამი არ იყო. ის ამაღლებული იყო სვეტზე. და ადამიანები, რომლებიც შეხედავდნენ მას, იცოცხლობდნენ. ვინც შეხედავს, იცოცხლებს. ამინ. ჰალელუია. მე მინდა შემოძვრფასება. გადავინაცვლოთ ახლა ახალ აღთქმაში და თვითონ უფალმა მოიყვანა ეს მაგალითი. მე მაგალითად ჩემით გველსა და იესოს ვერ შევადარებდი ერთმანეთს. მაგრამ ახალ აღთქმაში ვხედავთ, რომ თვითონ იესომ მოიყვანა ეს მაგალითი და თქვა ასეთი სიტყვები იოანეს მესამე თავში. როგორც მოსემ აღამაღლა გველი უდაბნოში, ასევე უნდა ამაღლდეს ზეკაცისა, რათა ყველას, ვინც მას ირწმუნებს, საუკუნოს სიცოცხლე ჰქონდეს. ამინ. ვინაიდან ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი, რომ მისცა თავისი მხოლოდ ჩობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნოს სიცოცხლე. რადგან იმიტომ კი არ მოავლინა ღმერთმა თავისი ძე ქვეყნად, რომ განეკითხა წუთისოფელი, არამედ მის მიერ გადარჩენილი იყო იგი. ჰალელუია, ღმერთს დიდება და მადლობა. და შემდეგი მუხლი ამბობს, ვისაც სამს არ განიკითხება, ხოლო ვისაც არასამს უკვე მრჟავდადებულია, რადგან არ ირწმუნა ღმერთის მხოლოდ ჩობილი ძე. გველაპარაკება ეს რამე შემოზრფასება. როგორც ის გველი შხამის გარეშე იყო, იესომ ადამიანის სხეული მიიღო, ზუსტად ჩვენნაირი გახდა. განსხვავება ერთი იყო. ადამის მიერ გადმოყოლილი შხამი ცოდვისა იესოში არ იყო. როგორც გველი აღამაღლა სვეტზე, ასე იესო იყო ჯვარცმული სვეტზე. და ძველი აღთქმის მორწმუნეებს რა გზარჩებოდათ? როცა გველისგან ნაკმენი ადამიანი იცოდა რომ კვდებოდა, ღმერთის სიტყვისამებრ შეხედავდა სპილენძის გველს, ცოცხლობდა. ხო რაღაც აი თვალით უხილავი რაღაცა ხდებოდა იქაც, არა, სულიერ სამყაროში. ის სპილენძის გველი ხო არ იყო მკურნალი? შეხედა ღმერთის სიტყვისამებრ. როცა ჩვენ უფალთან მოვდივართ, მე ადრეც მითქვია და დღესაც გეუბნები, როცა პირველად მოვისმინე მე სიტყვა ჯვრის შესახებ და იესოს შესახებ, ბევრი ვერაფერი ვერ გავიგე. ერთი რამე გავიგე მხოლოდ და ვირწმუნე, რომ იესო მოკვდა ჩემი გულისთვის. ესე იგი ჯვარცმული იესო. ქადაგებიდან, ჩვენი მქადაგებლები ძალიან უბრალოდ ქადაგებდნენ. ყოველგვარი განმარტების გარეშე ჯანმრთელეს კი არ ჭირდება ექიმი, ავადმყოფებს ჭირდება. იესო ქრისტე დადის და ეძებს დღეს ცოდვილებს, ზაქესნაირ ადამიანებს, იმ მეძავი ქალისნაირებს. და კიდევ სადაც ხედავთ იესო ცოდვილებთან ერთად იყო და ცოდვილებს მოუწოდებდა, მოინანიეთ. ისეთი სახარება კი არ უნდა ვიქადაგოთ, რომ ცოდვილო, ირწმუნე იესო და ისევ ცოდვილად დარჩი. ცოდვილო, იღუპები და იესოს აქ ხსნა შენთვის, მოინანიე და გადარჩები. მოინანიე, ეს არის ცხოვრების გამოსწორება. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. ღმერთის მადლი ცოდვილებისთვის არის და ღმერთის წყალობა ძვირფასებო მათთვის არის, ვისაც საკუთარი თავის დახმარება არ შეუძლია. ხობ არის, რომ ადამიანები აი გზნობ, რომ შენ თავს ვერ ეხმარები. ღმერთის წყალობა გჭირდება. ვინც თავის საკუთარ თავს ვერ ეხმარება, ღმერთის წყალობა ჭირდება. მე მახსოვს, როცა სიგარეტს ვერ ვალებებდი თავს, ჩემ თავს ვერ ვეხმარებოდი, იცით როგორ ვცდილობდი? მაგრამ ბოლოს დავდექი ღმერთის წინაშე, სხვანაირად დავდექი და ერთ ლოცვაში გადაწყვიტა უფალმა ჩემი პრობლემა, შემი წყალა. და იმ დღიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე 43 წელი არის, განთავისუფლებული ვარ ამისგან. ვერ ვეშვებოდი. ჩამოძვრფასებო, თუ შენ თავს ვერ ეხმარები, რასაკითხიც არ უნდა იყოს, წყალობა ღმერთისა იმისთვის არის, რომ დაგეხმარო შენ. მაგრამ ერთი საინტერესო რამ არის, ამას მივაყოლებ და შემდეგ დავამთავრებ მეხუთე პუნქტით. საიტკენ არიან ადამიანები მიდრეკილები და
მე ვიცი რომ დღეს ბევრ მსმენელს დაეხმარება თუმთელი გულით მოისმენ და კრიტიკულად არ შეხედავ რაც უნდა ვთქვა ეხლა. რა გააკეთა ებრაელმა ხალხმა? აი სპილენძის გველი, რომელი სპილენძის გველიდანაც მოდიოდა თითქოს ხსნა, მათ წაიღეს აღთქმულ ქვეყანაში. აღთქმულ ქვეყანაში შეიტანეს. და როდესაც ებრაელი ხალხი კერპთაყვანისმცემლობდა, ისეთ როგორ კერპთაყვანისმცემლობა ჰქონდათ მათ, სიმაღლეები ჰქონდათ, რომელ სიმაღლეებზეც სალოცავებს აშენებდნენ, მერე ჰქონდათ მუხნარები, მუხნარში შედიოდნენ და იუპიტერს სცემდნენ თაყვანს და მსხვერპლები მოჰქონდათ, ტყის რაღაც გამოყოფილი ნაწილები ჰქონდათ, ოქროს კერპებს სცემდნენ თაყვანს. და მათ შორისაც, შემოზურფასებო, აი ამ კერპებს და აი ამ ცრუ სალოცავებს შორის იყო სპილენძის გველი, რომელსაც საკმეველს უკმევდნენ. არც ერთმა მეფემ ვერც ერთმა ვერ გაბედა, თუნდაც კარგი მეფეები ჰყავდა ისრაელს, მაგრამ ერთ-ერთი მეფე იყო ხისკიაჰუ, რომელმაც ზურფასებო, როცა ირწმუნა ყველაფერი გაანადგურა, გაანადგურა ზურფასებო ის მაღლობები, ის მუხნარები, აბსოლუტურად ყველაფერი და მან სპილენძის გველს უწოდა რა? ბიბლიაში წერია ნეხუშტანი, რას ნიშნავს? სპილენძის ნაჭერი. ალბათ შოკში იყო არა ისრაელიანები, რელიგიურები ვინც იყვნენ, ვინც საკმეველს უკმევდა, ხისკიაჰუმ თქვა ეს უბრალოდ სპილენძის ნაჭერია და გაანადგურა. განადგურებას ერთი ვერსია არის, რაღაც ფნილში აურია, რომელშიც გალღვა და გაფანტა ჰაერში, რომ მისი ნასახიც აღარ დარჩა. რომელი გველის ვისი მეშვეობითაც ხედავ ჩემოზურფასებო, რა მოხდა? მოსემ მისა ხსნა და მათ ეს რელიქვია ეგონათ. დღეს შემოზურფასო ძმაო და დებო, მოდი მსგავსება ავიღოთ. განა იმ გველში იყო ხსნა? როგორ ფიქრობთ? სპილენძის ნაჭერი იყო. ხისკიაჰუმ იცოდა, რომ ებრაელი ხალხი ამით ზურფასებო თითქოს ადამიანებს გონიათ, რომ რელიქვიები რაღაცისადმი თაყვანისცემა, ხო? ეს არ არის კერპთაყვანისმცემლობა, მაგრამ ამან მიიყვანა ებრაელი ხალხი ღრმა კერპთაყვანისმცემლობამდე. და ეს გაანადგურა ხისკიაჰუმ. საინტერესოა ზურფასებო ისეთ რა ადამიანურად მესმის მათი მე, რომ საინტერესო არის, მაგალითად ავიღოთ ახლა, მოსემ რო კვერთხი დაჰკრა და წყალი წამოვიდა, ისკლდა, გაინტერესებთ? ნეტა ისკლდა მანახა, საიდანაც წყალი წამოვიდა. და წახვალ პალესტინაში და გაჩვენებენ რაღაცას. ნეტა ის კვერთხი ბაჩვენა მოსეს რო ხელში ეჭირა. ან აარონის აყვავებული კვერთხი, ან კიდობანი თვითონ. ხო საინტერესო ნივთებია. მაგრამ არც ერთმათ სულიერი დატვირთულა არ აქვს დღეს. სულიერი დატვირთვა არც ერთმათგანს არ გააჩნია ჩემოზურფასება. მოსესთვის რო ძალაუფლება არ მიეცა ღმერთს, აიღე ეს კვერთხი და რამდენიც გინდა ურტყი. აარონის კვერთხი რო არა ეყვავებინა უფალს, დადგი შენი კვერთხი დაყვავდეს, აბა. მორწმუნეები ჩვენ თაყვანს სცემთ ღმერთს სულითა და ჭეშმარიტებით. მოდი დღეს ავიღოთ ჩემოზურფასება. მე პატივისცემელი ვარ ტრადიციებისა, მაგრამ დღეს რომ ქრისტეს ჯვარი იპოვოს ვიმემ, ის უბრალოდ ხის ნაჭერი იქნებოდა და არა რაღაც წმინდა ადგილი. რამდენიც გინდა არ უნდა უყურო იმ ხის ნაჭერს, შენ ხსნას ვერ მიიღებ თუ იესოს არ მიიღებ საკუთარ ხსნელად. კი ბატონო, შეიძლება იყოს ქრისტიანული სიმბოლოები, რომელსაც ადამიანები ვატარებთ, ჯვარია თუ რაღაც არის პატივისცემის ნიშნად, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში თაყვანისცემის ობიექტად არ უნდა იქცეს. ამასინათ თუ არ მახსოვს ზმა მალხაზიმ გაიხსენა ზმა არტური რო იყო საფლავზე, თქვენ გაიხსენეთ თუ სხვა? მსგავსი განცდა მეც ამ ხონდა ზურფასებო, როცა მოხვდი იერუსალიმში და საფლავში რო შევედით არა, შედის ხალხი, გამოდის, შევედი და თითქოს რაღაცას ველოდებოდი, არაფერი, როგორი შევედი გამოვიდა, როგორი უნდა გამოსულიყავე? აი ქრისტე რო ყოფილიყო სხვანაირი გამოვიდოდი, მაგრამ ქრისტეს გარეშე ის საფლავი უბრალოდ მიწაში გამოკვეთილი სამარხი იყო, შეწეული ადგილი. სხვა რამე დატვირთვა აქვს? შეიძლება შეხედო და თქვა, ხო, აი აქ. ან ავიღოთ მაგალითად დღეს ქრისტეს მაგალითად სუდარა. და ათასი რაღაცა არის დღეს, რომელსაც ქრისტიანები ყურადღებას აქცევენ და ამ დროს ქრისტე არ ახავთ გულში. ამ დროს ქრისტეს თაყვანისცემა შორს არის მათი ცხოვრებიდან. ჩემო ძურფასო ზბაო და დებო,
ჩვენ უნდა ვისწავლოთ ადამიანები მიდრეკილი ვართ ამისკენ. Კერთო აყვანისმსემლობა ეს არის სატანის ძალიან მზაკვრული დამუშავებული გეგმა. Და ჩვენ ამას უნდა ვერიდოთ ყველაფრის ფასად. ჩვენი აკვიატება კი არ არის რომ არაფერს იესოს გარდა თაყვანი არ ავცეთ, არა წმინდა წერილი ლაპარაკობს ამას. იესო მოკვდა ჯვარზე და იმ ხემ კი არ მომიტანა ჯვარზე იქ ავაზაკების მოკვდნენ ორნი. მაგრამ ასე ეწერა, წყეულია ყოველი ხეზე დაკიდებული. ფაქტიურად ის წყევლის ადგილი იყო და იმ წყევლის ადგილზე იესომ ჩვენი ცოდვები და წყევლა აიტანა. ის მოკვდა, მაგრამ ის აღსდგა გამკვდრეთის, ის იმ ჯვარზე აღარ არის და იმ ჯვარს შენთვის მადლის მოცემა არ შეუძლია. იესოს შეუძლია მადლის მოცემა, იესოს შეუძლია წყალობის გამოვლენა. დრო არის ადამიანებმა გავახილოთ თვალები და მივიღოთ იესო ისე როგორც ის იმსახურებს და არ შევადაროთ რაღაცა სხვას. იესო ცოცხალია. ჰალელუია. კი ბატონო, შეიძლება რაღაცა მოვინახულო, წმინდა მიწა ვიძახით. მე პატივსემ ებრაელ ხალხს. მაგრამ მე არ ვიტყვი, რომ ის წმინდა ხალხი არის. სწორედ გამიგეთ ახლა. ყველა მიცის, რომ მე ანტისემიტი არა ვარ. მე ვლოცულობ ისრაელისთვის. მე ვიცი, რომ ებრაელი ხალხი ღმერთის ერია და ღმერთსა გეგმა ამ ხალხზე და მიწაზე. მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანები არიან. მიწა, როგორც მიწა. წმინდა იესო იყო. წმინდა უფალი არის. ის კი არა ტაძარი, რომელიც იყო მის სახელზე აშენებული. წმინდა ტაძარი. როცა ისრაელი ხალხის გულები მიდრეკილი იყო ღმერთისგან და კერთოყვანი სევლობდნენ, ღმერთს ის ტაძარიც აღარ უნდოდა, რომელიც მართლაწმინდა ადგილი იყო. ერთადერთი წმინდა ადგილი ისრაელში. იმ დროს. მაგრამ ღმერთი უარს ამბობდა და მტრები როდესაც მოდიოდნენ, იმ ტაძარს ანგრევდნენ და უწმინდურების ადგილად აქცევდნენ ხოლმე. ამით ღმერთი იცით რას აჩვენებდა? მე თქვენი გულები მინდა. წმინდა რაღაც ადგილი კი არ არის, წმინდა მე ვარ, ამბობს უფალი. და წმინდა ადგილი იქ არის, სადაც უფალი იმკვიდრებს. წმინდა ადგილი აქ არის, როცა უფალზე ფიქრობ, წმინდა ადგილი აქ არის, როცა იესო არის შენს გულში. წმინდა შენი ცხოვრება მთლიანად, როცა ღმერთის სიტყვას მიყვები შენ. მიუძღვენი შენი თავი უფალს. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება. ჰალელუია. და ბოლოს რაც მინდა გითხრათ, მეხუთე მნიშვნელობა ზიარებისა და ჩვენი გულები განმავზადოთ ზიარებისთვის. ეს არის რა? ეს არის წინასწარმეტყველური აღთქმა იესო ქრისტეს მოსვლის შესახებ. ამიერიდან აღარ შევსვავ, თქვა იესომ 28 თავში, 29 მუხში. ვაზის ნაყოფისაგან იმ დღემდე, როცა თქვენთან ერთად შევსვავ ახალს მამაჩემის სამეფოში. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. და შემდეგ ასევე კორინთელთა მიმართ ამბობს: ყოველთვის როცა ამ პურს ჩამთ და ამ სასმის სვავთ, უფლის სიკვდილი აუწყეთ, ვიდრე მოვიდოდეს. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. აი ეს ზურფასობა. პირველი მუხლი ჩვენ გველაპარაკება, რომ უკანასკნელად ავარო იესომ თქვენთან თქვა, სად? ამ ტრაპეზზე, ამ სუფრაზე. იესო ლაპარაკობს, რომ ზეცაში იქნება კრავის ქორწილი. მანამდე აღარ შევსვავ მე ამ ვაზის ნაყოფს, თქვა იესომ. ხოლო ზიარებაზე მოციქულმა პავლემ თქვა, როცა და თვითონ იესოს სიტყვა გაიმეორა, როცა აი ამ პურს ჩამთ, ამ სასმის სვავთ, აუწყეთ უფლის სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდე. ვიდრე მოვიდოდე რას ნიშნავს? აი მშობელი რო დაგიბარებს, სანამ მოვალა ეს გააკეთეო. ეს რას ნიშნავს? შვილმა იცის რომ მოვა мама, რა, მშობელი მოვა. სანამ მოვალა. თუ შვილი მისცემს სუღლუტობის უფლებას საკუთარ თავს და იმას არ გააკეთებს, რომ აი მალე არ მოვა мама ჩემი ან დედა ჩემი, ხო? რამდენჯერ ყოფილა? მე პირადად ყოფილიო ბავშვი მდგომარეობაში. წამასწრო, იმ დროს მოვიდა, როცა არ ველოდებოდი, ჯერ კიდე დააგვიანებს მეთქი და რას დამავალა, ის არ გავაკეთე. მოდი ნუ აღვოშდებით ამ მდგომარეობაში. იესო დაბრუნდება. იესო მოვა ზურფასება. მისი სისხლი მრავალთათვის დაიღვარა და მინდა დღეს მოგიწოდოთ ყოველ თქვენთაგან შემოზურფასას ბოდადება. მოდი სერიოზულად მიუდგეთ ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებას. ჩვენ ახლა უნდა ვილოცოთ. მე არ ვიცი თუ არის დღეს პირველად მოსული ადამიანი აქ. თუ ასეთი იქნება და შენს გულში დაიბადა სურვილი და წყურვილი რომ მოინანიო და იესო ქრისტე მიიღო საკუთარ უფლად, ასეთებს შეუძლიათ გამოვიდნენ წინ. ხოლო თუ ვინმე პირდაპირ ეთერში გვიყურებს ან შემდეგაც მოისმენს, მე მათ ერთ რამეს ვიტყვი: სადაც ხარ, იქ მოიდრიკე გული
და იესოს უთხარი, იესო, მე გაღიარებ შენ ჩემ უფლად, მაპატიე ყველაფერი, რაც ჩემს განვლილ ცხოვრებაში მქონდა და გამწმინდე, შენი სისხლით და მცხე, შენი წმინდა ღვლილი სისხლით და მაკურთხე სულიწმინდით. მოინანი, ჩაუღრმავდი ღმერთს და სადაც ხარ, უფალი იქ შეგეხება შენ. Amen.